ნიგზიანის შემდეგ წინწყარო თეთრი წყაროს რაიონში რელიგიური ნიშნით დაპირისპირების მორიგის შემთხვევა მუსლიმთა სამლოცველო, რომელიც ორი თვეა სოფელში ფუნქციონირებს, დღეს ადგილობრივებს შორის მომხდარი ინციდენტის მიზეზი გახდა. სოფლის მოსახლეობის ნაწილი პარასკევის ტრადიციული ლოცვის ჩატარებას ეწინააღმდეგება. სოფელ წინწყაროში სიტუაცია დღის პირველი საათისთვის დაიძაბა. ტრადიციულ ლოცვაზე დასასწრებად მისულ მუსლიმებსა და ადგილობრივებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა. თეთრი წყაროს რაიონის სოფელ წინწყაროში დაპირისპირება აჭარიდან ჩასახლებულ ეკომიგრანტებსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის ერთ-ერთ სახლში გახსნილი სამლოცველოს ამოქმედების შემდეგ დაიწყო. ადგილობრივები რაიონის სხვადასხვა სოფლებიდან ტრადიციულ ლოცვაზე დასასწრებად წინწყაროში მუსლიმების ჩასვლას ეწინააღმდეგებიან. ადგილობრივი მოსახლეობა სამლოცველოს დაუყოვნებლივ გაუქმებას ითხოვს. აგერა მეჩეთი ახლოს ილოცონ გენაცვალე და ყოველ ნაბიჯზე მეჩეთი არ გამიგია ქრისტიანულ სოფელში მე. გაუქმდეს სამლოცველო. მოვითხოვთ რომ გაუქმდეს. ჩვენ გავაუქმებთ ძალით. 7 წელია ერთად ცხოვრობთ ჩვენ. ლოცულობდნენ ესენი თავიანთ სახლებში, მოდიან სტუმრები ღებულობენ, ლოცულობენ. არანაირი გართულება ჩვენ ამაზე არ გქონია. ეხლა სპეციალურად ისე ჩუმად და ფარულად ეს გააკეთეს აქ. უკვე რომ გული გვტკივა, არ მოგხედავენ და არ დაუშლიან ამას, ამ შენებას აქ გადავა ეს სერიოზულ კონფლიქტში. აჭარიდან ჩასახლებული ეკომიგრანტები ადასტურებენ, რომ სახლს ისინი რელიგიური რიტუალის შესასრულებლად იყენებენ. სიტუაციის ადგილზე გასარკვევად დღეს სოფელში მუსლიმთა სამუფთა სამმართველოს წარმომადგენლებიც ჩავიდნენ. წინწყაროში მცხოვრები ეკომიგრანტები ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან მუქარაზე საუბრობენ. მიდის თავდასხმები, უხამსო სიტყვები და შეურაცხყოფები. ყველას აქვს უფლება იმისა, რომ მუსულმანმა შევიდეს მეჩეთში აღასრულოს ლოცვა, ქრისტიანმა ეკლესიაში. ვემუქრებიან რომ არ იქნება მეჩეთი და არ მოგწმ თავისუფლებას არანაირად. არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ გვინდა რომ აი ესეთი კომპრომისები და პროვოკაციები იყოს. არავითარ ჭუბი არ გვინდა, ჩვენ გვინდა რომ მეზობლურად ვიყოთ და კარგად ვიყოთ და ძმურად ვიყოთ. სიტუაციის ადგილზე შესასწავლად წინწყაროში დღეს მთელი დღის განმავლობაში სახალხო დამცველის აპარატის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. არ შეიძლება მათთვის ხელი შეშლა სამლოცველოში მისასვლელად, არ შეიძლება მუქარების განხორციელება მათ. ეს არა მარტო პოლიციამ, არამედ ძალიან მკაფიოდ უნდა ახსნას და განმარტოს საჯაროდ საქართველოს ხელისუფლებამ, ვინაიდან პრობლემა არის ის, რომ სწორედ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ დაიწყო ეს ტალღა და პირველი ტესტი ნიგზიათა დაკავშირებული. შეიძლება თქვენს, რომ ჩააბარდა სწორედ ამის შედეგია დღეს. ანალოგიური მიზეზით დაიწყო რამდენიმე კვირის წინ დაპირისპირება ადგილობრივებსა და მაჰმადიან მოსახლეობას შორის ლანჩხუთის რაიონის სოფელ ნიგზიანში. ადგილობრივები აცხადებდნენ, რომ შესაძლოა ერთ-ერთი მუსლიმის სახლში მოქმედი სამლოცველო მეჩეთად გადაეკეთებინათ. სიტუაცია ნიგზიანში მას შემდეგ გამწვავდა, როცა მოსახლეობამ პარასკევის ტრადიციულ ლოცვაზე დასასწრებად სხვადასხვა სოფლებიდან მისული მუსლიმები და სამუფთოს წარმომადგენლები არ შეუშვეს. რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირება სოფელ ნიგზიანში ამ დროისთვის ამოწურულია. მუსლიმანები ტრადიციულად პარასკევის ლოცვას ესწრებიან. რაც შეეხება დღევანდელ ლოცვას და ჩვენს ინციდენტის მერე სიტუაციას, შვიდად არის, ძალიან შვიდად არის მივესალმები. წინწყაროს სამლოცველოსთან კი მთელი დღის მანძილზე საპატრულო პოლიცია იყო მობილიზებული. მუსლიმებმა დღეს ტრადიციული რიტუალის შესრულება შეძლეს. მაჰმადიანი მორწმუნეები ტრადიციულ ლოცვაზე შეკრებას მომავალ პარასკევსაც გეგმავენ.